შეხვედრები ადგილობრივ მეწარმეებთან და სახელმწიფო პროგრამების შედეგები. სოფლის მეურნეობის მინისტრის სექტორში არსებულ მდგომარეობას ამჯერად გურიაში გაეცნო. საკალმახე მეურნეობა, ჩაის გადამამუშავებელი კომპანია, გარემოს დაცვითი და ინფრასტრუქტურული პროექტები. რა გაკეთდა და რა იგეგმება გურიაში მწარმოების მხარდასაჭერად. დავით სონღულაშვილმა დეტალური ინფორმაცია პირადად ადგილობრივი მოსახლეობისგან მიიღო და სხვადასხვა სექტორში დასაქმებულებს უწყების სამომავლო პროექტები გააცნო. გურიის შემდეგ მინისტრი აჭარის რეგიონს ესტუმრება. სახელმწიფოს მხარდაჭერილი საწარმოები, განხორციელებული და მიმდინარე პროექტები, ასევე გამოწვევები, რომლებიც ფერმერებს ყველაზე მეტად აწუხებთ. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი გურიაში პირადად გაეცნო პოტენციალს, რომელიც რეგიონს გააჩნია. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელაკეთში გაიმართა შეხვედრა ადგილობრივ მეფუტკრეებთან, სადაც მინისტრს ფერმერმა თამაზ ღლონტმა საკუთარი გამოგონება თერმოს კაწარუდგინა. კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც ოფიციალურმა პირებმა პირადად მოინახულეს, საკალმახე მეურნეობა. ამ შემთხვევაშიც მათ ფერმერებისგან პირადად მოისმინეს სექტორში არსებული ვითარების შესახებ ინფორმაცია. თავარია მუშაობ ყველა იმ სიახლეზე, რაც თქვათ მსოფლიოს საუკუნე ქვეყნებში ინერგება. სახელმწიფო დახმარებები ნამდვილად ორი მაღალი კლასის სტანდარტის შენობა, რაც შევიკეთე და ნაწილობრივ ინვენტარიც შევიძინე, ეს არის ბიოგრაფიათი ორ ხელ ვიყავი, ახლაც სარგებლობ. მოცვის პლანტაცია გავაშენე. კიდევ რამდენიმე შიგა პროექტებში მივიღე მონაწილეობა და დამაფინანსა სახელმწიფო. ვღებულობ ასევე საერთაშორისო და უცხოურ პროექტებში მონაწილეობას და მრავალზის გამარჯვებული ვარ. 250 ტონა თევზს ვყიდით წელიწადში და 3-4 ტონა ხიზილალას კიდე ალბათ და თან ამას წელს დავამატეთ ასეტრინის წარმოება, ასე ზუთხის წარმოება, რომელიც დაახლოებით ამ წუთად ჩვენ ყავს 7-8 ტონის ფარგლებში. და რაც შეეხება აგროკრედიტის ძალიან დაგვეხმარა თავის დროზე, როცა ჩვენ ეს კრედიტი მივიღეთ, იმიტომ რომ უპროცენტო სესხი თუ არსებობდა, მანამდე მე არ მეგონა, მაგრამ ძალიან დადებითად და ძალიან კარგად მოვიხმარეთ. დავით სონღულაშვილი ქალაქ ოზურგეთში კომპანია Green Gold-ის თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ ჩაის გადამამუშავებელ საწარმოშიც იმყოფებოდა. შეპესე Green Gold-ი სოფლის განვითარების სააგენტოს ბენეფიციარია და ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 28 ჰექტარი ჩაის პლანტაციის რეაბილიტაცია მოახდინა. ჩაის გადამამუშავებელი საწარმო სეზონზე 65 ტონა ჩაის ფოთოლს გადაამუშავებს. რამოდენიმე წლის წინ აღადგინა ჩაის ფართობები, ასე ვთქვათ, გაველურული ფართობები დაახლოებით 2017 წელს. 3 წლის შემდეგ გავაკეთეთ საწარმო, ჩაის გადამამუშავებელი საწარმო, ვისარგებლეთ შეღავათიანი აგროკრედიტით და ასევე სახელმწიფო გრანტით. შევიძინეთ ახალი დანადგარები, ჩამოვიყვანეთ სპეციალისტები და დავნეგეთ ახალი ტექნოლოგიები. დღეს უკვე კომპანიას აქვს შესაძლებლობა დაახლოებით 10 ტონა მზაპროდუქცია აწარმოოს და გაყიდოს, ძირითადად ჩვენი ბაზარი არის ევროპის ბაზარი. ამავე ვიზიტის ფარგლებში მინისტრი პირადად გაეცნო გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის გურიის ოფისის მშენებლობის პროცესს. მისი თქმით, გურიაში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ბრაკონიერობასთან და ბუნებრივი რესურსების უკანონო მოპოვებასთან ბრძოლას. ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება კი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე შავი ზღვის დაცვაა. დღესვე დავით სონღულაშვილი გურიის სატყეო სამსახურის თანამშრომლებსაც შეხვდა. გვაქვს ძალიან საინტერესო პროფესია, რასაც თანსდევს სირთულეები. მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ვემსახურები ჩემი სოფლის მოსახლეობას, რაც მიმარტივებს ამ სირთულეს. დღეს მინისტრი ადგილზე გაეცნო ჩვენ საქმიანობას. გავაცანით სამომავლო გეგმები. განსაკუთრებულად რთული საქმიანობის შესრულებისას გამოიყენება წახალისების ფორმებიც, რაც უდაოდ ზრდის ჩვენ მოტივაციას ამ სფეროში. დაათვალიერა ჩვენი ოფისის სამშენებლო სამუშაოები. ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. დაინტერესდა ჩვენი საჭიროებით და რეგიონში არსებული გამოწვევებით. მინისტრიდან მაქსიმალური მხარდაჭერა ვიგრძენით. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გურიის განყოფილებას სულ მალე ექნება ძალიან საუკეთესო სამუშაო პირობები. გურია არ არის პირველი რეგიონი, სადაც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ადგილობრივი მეწარმეების ჩართულობით სექტორში არსებულ მიღწევებსა და გამოწვევებს გაეცნო. მისი განმარტებით სამინისტრო ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ქვეყანაში ხარისხიანი პროდუქტების წარმოება გაიზარდოს.
განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ფერმერებთან შეხვედრები რეგიონებში ადგილზე გაცნობა იმ პრობლემების საჭიროების, რომელიც მათ აქვთ, რადგან პირდაპირ იყოს ასახული იმ პროგრამებში, რომელსაც სახელმწიფო სთავაზობს ფერმერებს სხვადასხვა პროგრამებიდან გამომდინარე, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის, რომ შეიქმნას არა მხოლოდ პირველადი წარმოებები, არამედ პირველადი პროდუქციის წარმოება, არამედ გადამამუშავებელი წარმოებები, რადგან ეს ხელს უწყობს რეგიონებში რეგიონული ეკონომიკის გაძლიერებას, რაც ცალსახად არის ფუნდამენტი იმის, რომ ქვეყნის ეკონომიკა კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს. უკვე ხვალ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი აჭარის რეგიონს ეწევა და ადგილობრივ მეწარმეებს შეხვდება.